ბოლოს კიევში ამ წლის მარტში ვიყავით. მაშინ, როდესაც ბევრი რამ რაც მერე მოხდა, რთული წარმოსადგენია. თუმცა ზოგი მოვლენა თუ კოლიზია ჩვენთვის ქართველებისთვის მთელი ეს ნახევარი წელი ერთგვარი დეჟავიუს შეგრძნების საბაბია. Რაღაც თქმა უნდა განსხვავებაც დიდია. ისტორია ხომ ზუსტად არასდროს მეორდება. საკმარისია ერთი მახასიათებელი შეიცვალოს მასშტაბი, საერთაშორისო სიტუაცია, პიროვნული факტორი და განსხვავებულ სურათს მივიღებთ. ჩვენი პატარა ექსპედიცია უკრაინაში ისევ ხრეშატიკით დაიწყო. დედაქალაქი დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. თითქმის შეუძლებელია ამ საზეიმოდ მორთულ ქუჩაში ის ქვაფენილ აყრილით, დამწვარი რეზინის ჭვარტლით და სუნით გაჟღენთილი ხრეშატიკი იცნო. პომპეზური აღლუნი. Президентის ситва. Я є народ, якого правди сила ніким звойована ще не була. Яка біда мене, яка чума косила, а сила знову розцвіла. სამხედრო ტექნიკის წყობრი კოლონები. მართალი გითხრათ, ახალი დეჟავიუს მოლოდინში ვიყავ. პარალელი თბილისის 2008 წლის აგვისტოს ზეიმთან თბილისში თითქოს ზედაპირზე იდო. მორალური გამარჯვების ხმაურიანი აღნიშნა დედაქალაქში მაშინ, როცა 100 კილომეტრის მოშორებით ჯარისკაცები სიცოცხლეს წირავენ ან ტყვედ ბარდებიან. უნდა ვაღიარო, რომ წინადგზნობამ მიღალატა. ყოველ შემთხვევაში უკრაინელები ჩვენზე გაცილებით უფრო ადეკვატურები ჩანან. На сходе Украины зараз іде війна. ჩვენთან უკრაინასთან ერთად ვართ, ჩვენს ბიჭებთან. ვეხმარებით მათ მატერიალურად და მორალურად. დღეს კი აქ მოვედით, რომ ავამაღლოთ საბრძოლო და მორალური სულისკვეთება. Наш боевой моральный дух. Очень многие тоже дебаты шли, что стоит идти на праздник, не стоит. ბევრი დებატი იყო თემაზე, წავიდეთ აღლუმზე, არ წავიდეთ. თავიდან ყოყმანობდი, მაგრამ როცა ინტერნეტში კომენტარები წავიკითხე, გოგოებმა ახალი სამხედრო ტექნიკა რომ ნახეს, გული მიეცათ. Они очень так вот воспрянули духом, увидели новую боевую технику. დაეფანტათ ეჭვები, რომ ჩვენ მოვალთ იმ ბიჭების ხარდასაჭერად, რომლებიც ომში მიდიან. Ребят, которые уходят на войну, пожелаем. Დაულოცავთ, ვეტყვით, რომ მათი გვწამს, ველით და ყველანი ერთად გავიმარჯვოთ. Будем вместе все бороться, и мы победим. Вас приветствует гражданская организация Трезуб Сич. თქვენ მოგესალმებათ პატრიოტული ორგანიზაცია Трезуб Сечи. ჩვენ პატრიოტულად განწყობილი მოქალაქეები ვართ და მხარს უჭერთ ყველანაირად ატოს. ვეხმარებით ყველანაირად. აი ახლა ზეგ 22-ში მიგვაქვს ჰუმანიტარული ტვირთი კონფლიქტის ზონაში, Мариупольში. ტერორისტებისგან გათავისუფლებულ ზონაში. Потому что очень сильно нуждается сейчас в помощи. Я приехал поддержать людей, свою Украину. მე ჩამოვედი რომ ხარი დაუჭირო ხალხს, ჩემს უკრაინას, რომელიც ძალიან მიყვარს. მინდა საქართველოს გადავცე სალამი. ვუთხრა რომ დაგვეხმაროს მედიკამენტებით, კვების პროდუქტებით, რომ წინ აღუდგეთ მათ, ვისაც სურს დაამონოს თავისუფალი უკრაინა. Украинский народ. Чувствуется единство. იგრძნობა ერთიანობა და იმ ხალხის მხარდაჭერა, რომლებიც აღმოსავლეთით არიან.
ჩვენ გვჯერა რომ ყველაფერი კარგად იქნება და რომ ეს ყველაფერი ამაო არ იყო. ტყუილად არ იდგნენ, იღუპებოდნენ და იქნება ის, რისთვისაც ვიბრძვით. უკრაინა იქნება თავისუფალი და დამოუკიდებელი. განწყობა ორგვარია. ანუ სიამაყე ახალი არმიის გამო და დარდი, სევდა იმ ხალხზე, რომლებიც ომში იღუპებიან. აი ასეთი რამაა სულში, ჭიდილი, ბრძოლა. Братья и сестры Грузии. ძმებო და დებო საქართველოდან. თქვენ პირველებმა გამოიარეთ ეს გაკვეთილება. თქვენ პრესავდნენ, კლავდნენ. ახლა ჩვენი ჯერი დადგა. მე მინდა მათ უთხრა. ხალხო, რას უკეთებთ ძმებს, უკრაინას, საქართველოს, სხვებს? დაფიქრდით. И со всеми остальными задумайтесь. ცხადია სიტუაცია კიევში ძალიან გვაინტერესებდა. მაგრამ ის თუ რა ხდება ამ დროს დონეცკის მიდამოებში, საომარ ვითარებაში, პრიორიტეტთა ნუსხაში უფრო წინ იდგა. თუმცა სანამ უშუალოდ ფრონტის ხაზზე წასვლის შესაძლებლობას ველოდით, დრო უკმათ რომ არ დაგვეკარგა კიევის მახლობლად მდებარე მოხალისეთა მომზადების ერთ-ერთ ბაზაზე გავიმგზავრეთ. აქ უნსოს და მემარჯვენე სექტორის ბატალიონებისთვის მოხალისე ახალწვეულებს ამზადებენ. Вливають кров'ю Абхазія і Дністер, а від Донбасу до Перекопу два переходи ВТЕ. Не плач, кохана, вже сурми грають, тебе згадають за стіну. Мы сейчас находимся на полигоне, где тренируются добровольцы. ჩვენ ახლა საწვრენ პოლიგონზე ვიმყოფებით. რა დროს ჭირდება მოხალისის მომზადებას? Чтобы подготовить добровольца, მოხალისეს უпроსორად კი მეომრის მომზადებას არა დღეები და თვეები, წლები სჭირდება. მაგრამ სამწუხაროდ უკრაინულ არმიას 20 წელზე მეტია არ უომია. იქნებ საბედნიეროდ. შეიძლება, მაგრამ მე ვთვლი, რომ არმიისთვის ეს ცუდია. Но я считаю, что для армии это беда, если она не воюет. Исключением могут быть миротворческие миссии. გამონაკლეს იყო სამშვიდობო მისიები და უნაუსოს მონაწილეობა საქართველოს, ყარაბაღის, დნესტრისპირეთის, ჩეჩნეთისა და ბალკანეთის ომებში. В 1997 году, а также в Чечне, Приднестровье, на Кавказе и на Балканах. ახლა ჩვენი ვეტერანები დაგროვებულ ცოდნას და გამოცდილებას ახალწეულებს უზიარებენ. ავარჯიშებენ მათ, ვისაც უნდა დაიცვას სამშობლო, უკრაინა. ჩვენ ვცდილობთ, რაც შეიძლება მალე გადავცეთ ეს გამოცდილება იმისთვის, რომ გადარჩნენ და რა თქმა უნდა გაიმარჯვონ. И, конечно, победили. როგორც იქნა ეგრეთ წოდებულ კონფლიქტის ზონაში გამგზავრების შანსი მოგვეცა. ჩვენი გეგმა საკმაოდ მარტივი იყო. წინა ხაზზე მებრძოლი მოხალისეთა რომელიმე შენერთში მოხვედრა, მემარჯვენე სექტორის ლიდერის დიმიტრი იაროშის ინტერვიუს ჩაწერა, უშუალოდ მოწინავე პოზიციაზე მეომრების გადაღება. ნეპროპეტროვსკისა და დონეცკის ოლქების საზღვარზე მდებარე მოხალისეთა კორპუსის ბაზით დავიწყეთ. სწორედ აქედან გადიან ხოლმე მოწინავე პოზიციებზე დონეცკში მოხალისეთა ბატალიონების მებრძოლები. მიუხედავად იმისა, რომ ბაზაზე მყოფი არც ერთი ჯარისკაცი არც ოფიციალურად არის გაწვეული და არც ჯამაგირს იღებს, შენერთში მტკიცე დისციპლინაა. ძირითადად აქ სწორედ მემარჯვენე სექტორის ის ბატალიონია განლაგებული, რომლის ყოფნა არ ყოფნის შესახებ დიდი მითქმა-მოთქმაა ატეხილი უკრაინულ საზოგადოებასა და მედიაში. ამის საპასუხოდ социальური ქსელებით ეს ვიდეო რგოლი გავრცელდა. Правий сектор не міф. Правий сектор реальність. Ми воюємо поряд з бійцями 95-ї, 93-ї, 30-ї, 51-ї бригад, 20-го та 40-го батальйонів територіальної оборони, 3-го окремого полку спеціального призначення, добровольчих батальйонів Донбас, Дніпро, Азов. Разом ми обов'язково звільнимо рідну землю від терористів і російських загарбників.
А тоді візьмемось за генералів-зрадників і продажних чиновників. Я, комбат 5-го окремого батальйону добровольчо-українського корпусу «Правий сектор» Чорний. Мені не соромно за своїх людей. І я не ховаю обличчя. Слава Україні! Героям слава! Слава нації! Смерть ворогам! Україна! Понад усе! Ворогам України тричі! Смерть! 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 Навіть самим Себарам дам дозвіл, щоб... ბატალიონის მეთაურს ჩორნის მოგვიანებით უშუალოდ ფრონტის ხაზზე ვესაუბრეთ. ბაზაზე კი მოულოდნელად ბედმა გაგვიღიმა და მემარჯვენე სექტორის პოლიტიკური ლიდერი დმიტრო იაროში, რომლის გადაადგილება საომარ ზონაში საიდუმლოს წარმოადგენს, მცირე ინტერვიუსთვის დავიმარტო ხელით. Тут є декілька причин. მოხალისეთა კორპუსის შექმნის აუცილებლობა რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა. პირველი ის არის, რომ ჩვენი შენაერთები საგრძნობლად უფრო ბრძოლის უნარიანები და მოტივირებულები არიან, ვიდრე რეგულარული არმია. როდესაც საჭიროა სიმტკიცე, თავდადება, მოხალისეების სიტუაციის ადეკვატურები არიან. მოხალისეთა კორპუსს ჩვენ ძირითადად იმ ხალხისგან ვაყალიბებდით, ვინც მაიდანი გაიარა და საქმე დაამტკიცა სამშობლოსადმი ერთგულება. შტაბებში მოკალათებული პარკეტის გენერლებისგან განსხვავებით. გენერლების, რომელთა ზოგიერთი გადაწყვეტილება უკეთეს შემთხვევაში გაკვირვებას, უარეს შემთხვევაში კი მათ ერთგულებაში საფუძვლიან ეჭვს იწვევს. გარდა ამისა, ჩვენ მეტი შესაძლებლობა გვაქვს პარტიზანული, დივერსიული ოპერაციები ჩავატაროთ. ამის უნარი და გამოცდილება გვაქვს. წერტილოვანი დარტყმების ტაქტიკა თუ ამართლებს. Так, безумовно же. У нас хлопці займаються розвідувальною і диверсійною діяльністю. სადაზვერვო დივერსიული ოპერაციები ომის წარმოებისას დიდ ზარალს აყენებს მტერს. გარდა ამისა, ჩვენ ვამზადებთ მოიერიში ასეულებს, რომელთა მისია სხვა სახის სპეციალური დავალებების შესრულებაა. მოწინააღმდეგის ტექნიკისა და ცოცხალი ძალის ლიკვიდაცია, წმენდის ოპერაციები და სხვა. Тому робота йде в тому напрямку. რა პროგნოზის მოცემა შეგიძლიათ? დიდხანს გაგრძელდება ყოველივე ეს? Долго ли это все еще продлится? Ну, прогнози на війні справа дуже невдячна. პროგნოზი მოგეხსენებათ უმადური რამაა. ის რაც მოხდება, ბევრ რამაზეა დამოკიდებული. ერთ რამეს ვიტყვი, რომ არა რუსეთის ფედერაციის დიდი ძალის ხმევა სეპარატისტებთან დაკავშირებული ყველა პრობლემა მალე გადაწყდება. Бої сил би українських збройних формувань би вистачило для того, щоб навести. Თქვენი აზრით, ვის ინტერესია კონფლიქტის გაჭიანურება? В першу чергу Путіна. Для нього дуже важлива дестабілізація ситуації в Україні, він же не уявляє. უპირველეს ყოვლისა პუტინის. რა თქმა უნდა, ის კატეგორიულად არ აღიქვამს უკრაინას როგორც სახელმწიფოს. მისი რწმენით ჩვენ მხოლოდ რუსეთის კოლონია ვართ. Кремля აგრესივნა, ცინична. კრემლის პოლიტიკა აგრესიული და ცინიკურია. სამაგეროდ ჩვენ ახლა ზუსტად ვიცით, რომ ეს სამოქალაქო ომი კი არა ნაციონალური, სამამულო ომია სხვა სახელმწიფოსთან. То есть идет война с государством. ანუ ომი რუსეთთან? Саме так. І от буквально останні сводки. ასე გამოდის. სულ цота ხნის წინ რუსული ჯარის და სამხედრო ტექნიკის ნაწილები აზოვთან ისევ შემოვიდნენ ჩვენს ტერიტორიაზე და ბრძოლაში ჩაებდნენ. Сьогодні Нательманова рухають. რაც ნიშანდობლივია, რუსი სამხედროები აღარც მალავენ განსხვავების ნიშნებს. Своих знак отличия и так далее. Были опасения, что вот შეინიშნებოდა თუ არა ფრონტზე მოწინააღმდეგის გააქტიურება მინსკში მოლაპარაკების დროს. Будет приурочена какая-то активность. Так і случилось. Саме так і сталося. Ми чекали цього і, наприклад, на позиціях, де наші підрозділи розташовані. ჩვენ რაღაც ამდაგორს ველოდით, ამიტომ მომზადებულები დავხვდით მტრის ახალ აქტივობებს. კონტრატაკი. იქ სადაც მემარჯვენეთა სექტორის მოხალისეთა კორპუსია, სეპარატისტების სერიოზულ პასუხს უნდა ელოდონ. Більш-менш стабільна ситуація. მე აქ რამდენიმე ნაცნობ სახეს წავაწყდი, ენას თითქოს მეცნობ. თქვენთან ქართველი ბევრია? Национальности. Много грузинов. Є і грузини, є вірмени, є євреї. ქართველებიც არიან, ებრაელებიც. მაგალითად, ერთი რაბინიც იბრძვის. საერთოდ მრავალფეროვანი კოლექტივი. Багатонаціональний колектив. Интербригада, можно сказать. Так. Удачи вам. Дякую. Будь балдеть, стоять дальше. Завжди. Їжджаю дорогу, молись, все правильно. ჩვენი გეგმის მესამე პუნქტის შესასრულებლად მოწინავე პოზიციებზე მოსახვედრად მეთაურ ჩორნის პირადი შემადგენლობის როტაციაზე ცეცხლის ხაზზე გავყევით. დასახლებულ პუნქტ პესკიში.
ჩორნი ჩვენს გადაადგილებას მხოლოდ ნახევრად ბრონირებული ავტომობილით დათანხმდა. Що, вони тут зупиняться чи по чому зразу? Поїхали, треба передзвонити. Вас питаємо, як обстановка. Стесняетесь или что? Да. Только домой, если стесняетесь. Так, пацаны, у нас работает телевидение. Кто не хочет следить в лица, одевайте балаклавы. ის რაც პესკიში დაგვხვდა, ერთი შეხედვით რომთან პირდაპირ კავშირში არცევა. ჩორნი საქმიანად და აუჩქარებლად ამოწმებდა პოსტებს, ინსტრუქტორს უტარებდა მებრძოლებს და მათ მეთაურებს. მხოლოდ მოგვიანებით მოიცალა ჩვენთვის. Как вас представить в грузинском языке? Я комбат черный. Комбат черный? Да. Какова ситуация сейчас? ახლა რა სიტუაციაა? მოწინააღმდეგის დღევანდელი გააქტიურება მინსკის მოლაპარაკებებს ხომ არ უკავშირდება? Я не думаю, что там переговоры сильно впливают на то, что відбувається. არ ამგონია მოლაპარაკებებს რაიმე სერიოზული გავლენა ჰქონდეს. რუსები თავის ჩვეულ სიმღერას არ გალატობენ. ეს თქვენს გამოგიცდიათ. სანამ შენ მოლაპარაკებებით ხარ გართული, ის თავის ტანკებს მოგიჩოჩებს. აი ახლაც, სანამ მინსკში მოლაპარაკება უკიდურეს სამხრეთით ბრძოლა მიმდინარეობს რუსული ჯარის მონაწილეობით. І тепер це вже російська армія. Были такие опасения, что თქვენს მონაკვეთზე თუ მოხდა რამე ამ периодში. А вони завжди так роблять. ისინი ყოველთვის ასე იქცევიან, გამოაცხადებენ ცეცხლის შეწყვეტას, 10 ან 20 წლით, გაამაგრებენ პოზიციებს და მერე უფრო ძნელი ხდება მათი იქიდან განდევნა. Чем вызвано то, что добровольцы? რა საჭიროა მოხალისედა ბატალიონი? განა რეგულარული ჯარი საკმარისი არ არის? Регулярних частей вистачає, но საკმარისი ალბათ, მაგრამ ხალხი მათ ნაკლებად ენდობა. იმის გამო რომ ხედავენ როგორები არიან ისინი ბრძოლის ველზე. მე საერთოდ არ მგონია რომ ტაქტიკა რომელიც ჩვენმა გენერლებმა აირჩიეს დროის მოთხოვნებს პასუხობს. ტანკები წინ და უკან სიარული და ფრონტის შეკვრა არაფერს გვაძლევს. ისინი მთელ შენაერთებს ტოვებენ ქვაბებში. არარეალურ დაპირებებს გასცემენ. дають якісь дурні обіцянки, що ми завтра візьмемо Донецьк, післязавтра візьмемо Донецьк. ხვალ დონეცკს ავუძლებთ, ლუგანსკი ალყაშია. არასათანადო დაღჭურვილი ნაწილები პირდაპირ артилерიის ცეცხლში ხვდებიან. Які просто артилерії там супротивника знищуються практично всі. მე მათი საქციელის ლოგიკას ვერ Я ხვდები. не розумію, якби, ну, в чому сенс таких бойових дій. თქვენი აზრით, სტრატეგია და ტაქტიკა კორექტირება საჭიროებს? Треба обов'язково змінювати тактику ведення бою. არა კორექტირებას, შეცვლას. ჩვენ ზუსტად იმას ვაკეთებთ, რაც მტერს უნდა. მათი წესებით ვთამაშობთ. ჩვენთვის წამგებიან პოზიციაში ჩვენვე შევყავს თავი. საჭირო კი სხვა რამ არის. ჩვენი თამაში უნდა მოვახვიოთ თავს Треба მოწინააღმდეგეს. робити так, щоб ми нав'язували йому свою тактику правила бою. игры, да? Да, свою тактику бою. То, чем занимается ваше соединение, точечные какие-то операции. წერტილოვან ოპერაციებს გულისხმობთ. Да, вже принесло. ამას უკვე მოაქვს შედეგი. მაგალითად, ჩვენ პესკისა და აუდეევკის მიდამოებში სრულად დავშალეთ მოწინააღმდეგის თავდაცვითი პოზიციები და თავდაცვის სამინისტროს მესვეურები ბრონეტექნიკით რომ დაგვეხმარონ დონეცკის ცენტრს რამდენიმე საათში დავიკავებთ. Так же само корректировать вогонь и выносить их позиции мы Что, можем. у вас нет ნუ თუ არ გაქვთ მათთან სათანადო შეთანხმება, координირება. другими вооруженными силами Украины? Ми, коли знаходимося на місці дислокації якогось батальйону або корпусу, воюємо разом з ними. გვაქვს როცა локალურად ერთ ტერიტორიაზე ან გვერდით გვიხდება бრძола, მაგრამ ისინი გენერალურ штабს Ну, ემორჩილებიან. підпорядковується Генеральному штабу Збройних сил. Ну, у вас другое соединение просто, по сути. У нас другое, да. Ну, хоча, коли ми знаходимося на місці дислокації їхньому, ми з ними разом воюємо. Понятно. Когда вы ждете окончания войны? ომის დამთავრებას როდის ელით, როდის გეგმავთ? Я не думаю, що воно буде швидко. Тільки тому, що сама Росія робить все, щоб вона затяглась подовше. მე არ მგონია რომ ეს მალე დამთავრდეს, იმიტომ რუსეთი ყველაფერს აკეთებს ომის გაჭიანურებისთვის. Повністю повторюється. Затягивание войны, вам кажется, что России выгодно, да, скорее? Я не думаю, що ДНРовцям або цим ЛНРовцям, ну, це маргінальні структури абсолютно. დნr და lnr აბსოლუტურად მარგინალური წარმონაქმნებია და რუსეთის ძლიერი მხარდაჭერის გარეშე არაფერს წარმოადგენენ. რომ თქვა დონეცკში და ლუგანსკში ყველა რუსეთისკენაა, ტყუილი გამოვა. ხალხს რეალურად უხარია, როდესაც ჩვენ ქალაქებსა თუ სოფლებში შევდივართ. რუსეთი რომ არა დიდი ხანია გავიმარჯვებდით. Ми б вже перемогли давно. Спасибо. ვადლობთ. Та, будь ласка.
მეთაურის ვერსიით იმის გამო, რომ სიბნელეში გადაადგილება სერიდებოდა, ბაზამდე კი 150 კილომეტრია, ღამე პესკიში გავატარეთ. შემდეგ გაირკვა, რომ ეს იმითაც იყო გამოწვეული, რომ მოწინააღმდეგემ ფლანგებიდან შემოვლითი მანევრი განახორციელა და იმავე გზით უკან დაბრუნება უბრალოდ სახიფათო იყო. Если можно, хоть одного светляка там подвесить для наших. Прямо над ихней зеленкой. ღამე გადაღება სპეციალური ტექნიკის გარეშე ცხადია შეუძლებელი იყო. ამიტომ მხოლოდ ხმის ჩაწერა მოახერხეთ. თუმცა ეს ჩანაწერი აბსოლუტურად გასაგებს ხდის თუ რა ხდებოდა პოზიციებზე. ჩორნი მთელი ღამე კოორდინაციას უწევდა პოსტებს, სეკრეტებს და ცეცხლის მაკორექტირებლებს. Механик, ты не видишь, откуда по мне валят? Да, слышу тебя по звукам, как 9 часов. Часов нет? Да, такое по выстрелам с 9 часов. Сейчас, выйдет наша группа, так? Прочеша зеленку там. Надо стрелять в их сторону. Понял? Да, дійдуть до того місця, де вчора горіли, там, де валялись твої 300-ті, типу, і подивляться, понюхають, що там відбувається. Швейнери папа, цицибура да тушенка. Они еще стреляли. Так что наши в поле, туда не стрелять. Мы вчера, к сожалению, могли только звук записывать. ჩვენ ღამე ცხადია ვერაფერი ჩავიწერეთ ხმის გარდა. რა მოხდა წუხელ? ტერმა ალყა ხო არ შემოგვარდა. Какой-то обходной маневр делал противник. Ночью было очень весело, интересно, немножко опасно. ღამე მხიარული, საინტერესო და ცოტა სახიფათო იყო. სეპარატისტები ან იქნებ დონბასის მშვიდობიანი ცხოვრებლები მსხვილ კალიბრიანი ტყვიამფრქვევებით მესროდნენ. В общем, они стреляли по мне по вышке, потому что я там сидел. მე კოშკზე ვიჯექი და артиллерიის ცეცხლის კორექტირებას უკეთებდი. ცხადია მათთვის მე არასასურველი პირი ვარ. ყველაფერს ვხედავ. საიდან ისვრიან და артиллериას ვამცნობ კოორდინატებს. ისინი ყურადღების გადატანისთვის დონეცკიდან ნაღმ მტყორცს მიშენდნენ. სხვა ჯგუფი კი ამ დროს ფლანგიდან გვივლიდა. Для меня это вот вообще просто удивительно. პირდაპირ გასაოცარი ამგვარი სამხედრო ოსტატობა მშვიდობიანი მოქალაქეების მხრიდან. ან ჯადოქრები არიან და იციან ზუსტად ჩვენი განლაგება, ან პროფესიონალები, რომლებიც ზედმიწევნით ფლობენ საომარ ხელოვნებას. ოსტატური მანევრით შეიჭნენ ჩვენს პოზიციებს შორის და იქიდან გვესროდნენ. საპასუხო ცეცხლის შემთხვევაში შემეძლო ჩემებისთვის გამერტყა. ვერც ჭურს ვესროდი, ვერც ნაღმს, ვერც ყუმბარეს. რამდენჯერმე განახორციელეს ეს ილეთი. დილასაც სიტუაცია საკმაოდ დაძაბული იყო. ჩორნი საბრძოლო ამოცანებზე მუშაობდა. И под вот этой зеленочкой выходит вот сюда на Д прогалина вот вот. უკვე მეგობრად ქცეულ ბატალიონის მეთაურს დამემშვიდობეთ და უკრაინის დედაქალაქისკენ თითქმის 1000 კილომეტრიან გზას გაუყევით. კიევის წმინდა ვლადიმერის ტაძარში ღვთისმსახურება მიმდინარეობს. ვრუბელის მისტიური ფრესკები ომში წასული ძმების, შვილების, ქმრებისთვის ლოცვის ჩუმი მოწმეებია. ულამაზესი კიევის ქუჩებში კი ლამაზი ხალხი დადეს. კაფეებში ზის, ბავშვებს ასეირნებს. ცხოვრება გრძელდება. მაშინაც, როდესაც ილოვაისკთან ალყაში რამდენიმე ასეული უკრაინელი დაიღუპა. და ახლაც, როცა დამოუკიდებელი უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა მარიუპოლთან მტერი შეაჩერეს და ცეცხლის შეწყვეტის რეალური შანსი გამოჩნდა. ჩვენ ტოვებთ კიევს იმ იმედით, რომ ფილმი სახელწოდებით თავისუფლება ამად ღირს სამე, გაცილებით უფრო მხიარული და ოპტიმისტური იქნება.